მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასე თემაზე. ტოქსიური ურთიერთობა. რას ნიშნავს ეს? ორი ადამიანის ურთიერთობა. სიყვარული. მაგრამ ეს სიყვარული აღარ არის ისეთი ბედნიერების მომტანი ამ ადამიანებისთვის, როგორც იყო ადრე. და რაღაც შეიძინა რაღაც ისეთი თვისებები, რა ისეთი მხარეები, რომ ორივე ადამიანს სკენს გულს. რაღაც კითხვის ნიშნები იბადება, იმას ვუყურებ თუ არა, რატომ მოიქცა ასე, მისი საქციელი თქვენ გულს გტკენთ, მისი ნათქვამი სიტყვა თქვენ გაფიქრებთ, ასევე თქვენი ნათქვამი მას და ასე შემდეგ. რაღაც აი უკვე გაუგებრობა რო ხდება, გესმით, რაღაც დისჰარმონია. დისჰარმონია, ანუ ტოქსიური ურთიერთობა. შვენივრად შეერქვა ასეთ უთანხმოებას ტოქსიურობა. ტოქსიურია, რა თქმა უნდა, უკვე რაღაცა შხამებს რო გამოყოფს, ეს არის ტოქსიური დიახაც. ასეთი ურთიერთობიდან ჩემი აზრით ჯობს, რომ ადამიანმა თავი დააღწიოს, არ შეიძლება მალე. იმიტომ რომ ეს უკვე არის რაიცით, ეს უკვე არის ზედმეტობა, ზედმეტი მოთხოვნები, ზედმეტი მოთხოვნილებები ამ ურთიერთობიდან. როცა პირობებს უყენებ პიროვნებას, ან პირობებს უყენებ ურთიერთობას, რომ გინდათ რაღაცა უფრო მეტი ბედნიერება, გინდათ რაღაცა უფრო მეტი, მეტი სიყვარული, მეტი ყურადღება, მეტი ეს, მეტი ის, ეს უკვე ხდება ეგოისტური ურთიერთობაში გადადის ეს, ხო? მე პირველად ვმსჯელობ ახლა აი ასე ვთქვათ ტოქსიურ ურთიერთობაზე პირველად ვწერ ვიდეოს. სხვადასხვა არასოდეს არ ჩავღრმავები ვარ ასე, თუ რა არის ეს ტოქსიური ურთიერთობა. ძალიან ისეთი სხვადასხვა ეს ტოქსიურობა არის ისეთი სიტუაცია, როცა რაღაცა პროცესი, რომელიც ადრე ჰარმონიაში იმყოფებოდა, ეს პროცესი, ხო? რაღაც მიაღწია ისეთ დონეს, როცა მან დაიწყო გადაგვარება. გადაგვარება და აი ამ გადაგვარების დროს უკვე, ხო, მან დაკარგა უკვე სახე, ფორმები და დაიწყო რაღაც ტოქსინების გამოყოფა. და ეს ტოქსინები, ნუ ადამიანების შემთხვევაში ასოცირდება ემოციებთან, გრძნობებთან. უარყოფით, უკვე უარყოფით გრძნობებთან. ადრე იყო უფრო პოზიტივი, მეტი სიყვარული, მაგრამ აი ტოქსიურობის შემთხვევაში უკვე მეტი ნეგატიურია. კარგით, ვნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო ტოქსიურ ურთიერთობას. თქვენს ტოქსიურ ურთიერთობას. სხვადასხვა იდეა მომაწოდა ჩვენი არხის ერთ-ერთმა გამომწერმა ქალბატონმა და ძალიან მთხოვა გულით, რომ ტოქსიურ ურთიერთობაზე ჩამეწერა ვიდეო. დარწმუნებული ვარ, რომ ეს საკითხი აფიქრებს ძალიან ბევრს, როგორც მამაკაცებს, ასევე ქალბატონებს. სიყვარული არ უნდა ძაბავდეს ადამიანს, ეს უნდა იყოს ორივე ადამიანის ბედნიერება, ეს ჰარმონიაში ყოფნა. მოდით ვნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, ვნახოთ როგორ, რა ინფორმაცია მოვა თქვენთვის, რანაირად, რანაირი ტოქსიურია ეს ურთიერთობა და რა შეიძლება მისგან გამოვიდეს და რა განვითარება ექნება ამ ურთიერთობას, განიკურნება თუ არა ბოლოსაბოლოს. ვნახოთ აბა, შევხედოთ. წითელი და შავი ბრილიანტები გაიშლება თქვენთვის. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა როგორ ხედავს? ტარო. როგორ ხედავს ტარო? აქ ჩანს შავგვრემანი მამაკაცი, გრძნობები. შევხედოთ, ამასაც დავიხმარ. საუბრობს ტოქსიურ ურთიერთობაზე.
ამოვიდა გრძნობები, აი ასეთი ეჭვიანობა, განცდები, განცდები, რომელიც უკავშირდება პარტნიორთან სიშორეს, დისტანციურ ურთიერთობას. დისტანციურ ურთიერთობას. ნახოთ აბა რა არის ეს კონფლიქტია, ეჭვიანობა თუ დროებითი დაშორება თუ რა არის, აბა ნახოთ. როგორ ხედავთ? ორივე აგვირდებით ამ ურთიერთობას. დამგვირვებელი. და ამ დროს წარმოიდგინეთ ახლა როგორ ნერვიულობთ თქვენც და ისიც. ამ დაკვირვებაში, ამ ფიქრებში, ხო იხარჯება ენერგია, ხო? ერთმანეთს უგზავნით ამ ენერგიებს, ამ ფიქრებს. ფიქრებთან ერთად ენერგიასაც ხარჯავთ. ნახოთ აბა, ეს ენერგეტიკა როგორ ხედავს, რა ენერგიებია, რა ენერგიები მოძრაობენ თქვენ შორის. მარტო გრძნობთ თქვენ თავს. ისიც განიცდის მარტოობას, თქვენც განიცდით მარტოობას. მისი ნაბიჯები თქვენკენ, ნახოთ. მისი ნაბიჯები, როგორ არის გამკაცრებული? როგორ არის გამკაცრებული და თავის როგორც სიმაღლეზე დგას და არ უნდა ერთი ნაბიჯის გატოკებაც კი, ერთი ნაბიჯის გადადგმაც კი არ უნდა. აბა ნახოთ მისი ნაბიჯი. ურთიერთობის აღდგენისთვის. მისი ნაბიჯები ურთიერთობის აღდგენისთვის. თითქოს სერიოზული ადამიანი ჩანს, მაგრამ ძალიან გულჩვილი. ადვილად შეგიძლიათ ატკინოთ გული და საერთოდ ზოგადად ასეთი ადამიანია, ადვილად შეიძლება ეწყინოს რაღაც. მისთვის აი ამ ეტაპზე ეს ურთიერთობა ცოტა რაღაც დასასრულისკენ მიდის. რომ ფიქრობს, რომ დამთავრდა და მოურჩა ყველაფერი. მოდით ნახოთ აბა. მართლაც ასეა, როგორც ის ფიქრობს, დამთავრდა და მოურჩა ყველაფერი? ნახოთ. დამთავრდა და მოურჩა ყველაფერი მართლა, აბა ნახოთ. ხო, დამთავრდა და მოჩა ყველაფერი, აბა ვნახოთ. როგორ რას ფიქრობს ეს ადამიანი? მისთვის როგორი ხართ თქვენ, აბა რა ადამიანი ხართ? როგორი ადამიანი ხართ მისთვის? მისთვის, ოჰ. მისთვის ნახეთ ამოხვედით როგორი მნიშვნელოვანი ადამიანი, მნიშვნელოვანი ქალბატონი, მნიშვნელოვანი ქალბატონი, რომელიც იცით რა არის, თქვენ ახდენთ ამ ადამიანზე ძალიან ისეთ ზეგავლენას. ეს პიროვნება იყო დრო, რომ ძალიან გიჯერებდათ, იყო თქვენი ზეგავლენის ქვეშ მოქცეული, თვალებში გიყურებდათ. ერთ დროს თავისთავში დარწმუნებული ადამიანი, რომ შეიძლება ის ვერავის ვერ მოეხიბლა, მაგრამ თქვენ შეძელით ეს. ნახოთ, თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები, თქვენი მოლოდინი ჩანს, რომ ის გადმოდგავს ნაბიჯს. აი ერთმანეთზე ფიქრობთ, წარმოგიდგენიათ. ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში ჩანს როგორც საყვარელი მამაკაცი. ძალიან ისეთი ქარიზმათი, ქარიზმით მიმზიდველი ძალიან. და სხვათაშორის მომთხოვნი, იცით, რაღაც თავისთავად აძლევს უფლებას, რაღაც პრეტენზიები წარმოთქვას. და ეს ისეთი პიროვნება, თუ რამე არ მოეწონა, ძალიან ადვილად აქცევს ზურგს ქალბატონს. ისეთი პიროვნება. ასეთ მამაკაცს უნდა ეფერო, სულ უნდა ფორმაში იყოთ. ძალიან დამღლელია ასეთ მამაკაცთან ურთიერთობა. თუმცა ისეთი პიროვნებაა, რომ ამისგან პატივისცემა არ მოგაკლდებათ. სანამ ამისანა პიროვნებასთან იმყოფებით, ხო, ურთიერთობაში, მისგან პატივისცემა, სიხარული, ბედნიერი დღეები არ მოგაკლდებათ. ნახოთ აბა, ტოქსიური მდგომარეობა, ტოქსიური ურთიერთობა. რაში მდგომარეობს ეს ტოქსიურობა?
რაში მდგომარეობს? ვინ არის ეს ქალბატონი, ვინც ტოქსიურს ხდის ამ ურთიერთობას? ქალბატონი, ეს ქალბატონი არის, როგორ იცით, რაღაც, აი ერთი ცხოვრება რო აქვს გავლილი. თავისი პირადი ცხოვრება რომ არ გააჩნია. ამითი არის ძალიან გულნაკლული, არც ადრე არ ყოფილა დიდი ბედნიერი და ეხლა მით უმეტეს საერთოდ. და აი ეს პიროვნება ცვლის რაღაცა კლიმატს, დაამყარებს კლიმატს თქვენს ურთიერთობაში. თავარი ტოქსინი ეს არის. თავარი ტოქსინი, აი ეს პიროვნება თქვენთვის, თქვენ ურთიერთობაში. და ნახოთ აბა როგორ მოქმედებს აი ეს თავარი ტოქსინი ამ პიროვნებაზე, ჩაფიქრებულ პიროვნებაზე, როგორ მოქმედებს. შეიძლება იყოს რომ აი ეს ქალბატონი უგეგმავს, აი გეგმას ადგენს ამ პიროვნების ცხოვრების გეგმას, გესმით? აი ესე უნდა იყოს, ესე უნდა იყოს და არ არის გამორიცხული რომ ეს არჩევს, ეს ქალბატონი არჩევს მისთვის, აი ამ პიროვნებისთვის ქალს. არ არის გამორიცხული. ვნახოთ პიროვნების, აი ამ ჩაფიქრებული პიროვნების რა იცით? რამდენად სიტყვის ადამიანია? რამდენად სიტყვის ადამიანი? ემოციური გარღვევა. რა შეეხება სიტყვის ადამიანობასთან დაკავშირებით? მასზე არ არის თლა დამოკიდებული. მისი სურვილი და მისი სიტყვა ერთმანეთთან კავშირში მაინც და მაინც არ არის. შეიძლება სიტყვა თქვას და სურვილი ქონდეს, მაგრამ განხორციელებას ვერ ახდენს. ემოციური გარღვევა ჩანს მისთვის. ვნახოთ აბა ამ პიროვნების გადამწყვეტი ნაბიჯი თქვენს მიმართ, რას იმოქმედებს ამ ურთიერთობის გადარჩენისთვის, რას იზავს ამ ურთიერთობის გადარჩენისთვის. ნახეთ რა ჩანს. ბრვიანის კვერთხები ჩანს. ამ პიროვნებას უნდა რაღაცა ბედნიერება, ბედნიერების მოლოდინშია. ვნახოთ აბა ეს ბედნიერების მოლოდინი არის თუ არა დაკავშირებული თქვენთან. საერთოდ აი ამ თქვენთან ურთიერთობას როგორ უყურებს ეს პიროვნება. ნახეთ, ამოვიდა ეს პიროვნება აი ასე. თითქოს გამკაცრებული, თითქოს მომთხოვნი, პატივმოყარე და რაღაცა ძალაუფლებით, იცით? რაღაცა ძალაუფლებით, რომ როგორ თუ მე ესე მინდა და ის როგორ ჩემ წინააღმდეგ უნდა წავიდეს, რაღაც აი ესეთი პიროვნება აგესმით. მომთხოვნი, რაღაც ულტიმატუმების პიროვნება ჩანს. აბა შევხედოთ, როგორ მოგწონთ თქვენ ახლა ამისი ხასიათი. რამდენად მისაღებია ეს ხასიათი თქვენთვის? ნახოთ. მისი ხასიათი, ნახეთ, საგონებელში გაგდებთ, ძალიან არ მოგწონთ. აი სწორედ ეს არის, ამაში მდგომარეობს ტოქსიურობა. მისი ეს ხასიათი თქვენთვის არის მიუღებელი. ეს მოთხოვნები შეიძლება ითქვას ისე მოიმოქმედოს რაღაცა, რომ თქვენ არც კი ჩაგახედოთ საქმის ყურში. აი როგორც უნდა თავის ნებაზე მოქმედებს. როცა ხართ ერთად, ხო თქვენ არ გეკითხებათ, აკეთებს თვითონ თავის ნებაზე. ანუ თქვენ ორნი ერთად კი არ ხართ, არამედ ორნი ხართ, მაგრამ ცალკე მოქმედებს. აი რაღაც აი ესეთი ცალკე გრძნობს თავს თითქოს. თითქოს მიჩვეულია ესე ცალკე დამოუკიდებლად ცხოვრებას დამოუკიდებლად და სხვა ყველა, მათ შორის თქვენს, მას არ ჭირდება. რაღაც აი ესეთი მიდგომა აქვს თითქოს. და ამას თქვენ ძალიან მტკივნეულად განიცდით. აი ეს არის, ამაში მდგომარეობს ეს მთელი ამ ურთიერთობის ტოქსიურობა. თქვენ მარტო გრძნობთ თავს, ხართ მასთან, მაგრამ მარტო გრძნობთ თავს. თქვენ არ ხართ ერთიანი, გესმით? ერთი. აი წყვილი, რასაც ქვია, ქალი და მამაკაცის წყვილი არ ხართ. დაწყვილებულები ხართ, მაგრამ ცალ-ცალკე ხართ, ხო გესმით? ნახოთ აბა ამ ადამიანის, როგორ ვთქვა ახლა, ამ ადამიანის ემოციები არა. ამ ადამიანის თვალში როგორი ქალბატონი ხართ? მოდით ნახოთ აბა. როგორი ქალბატონი ხართ? როგორ გაფასებთ? კი ბატონო, თავისებურად, როგორც ესმის მას, გესმით? ზოგი არის ძალიან, მაგრამ ზოგი მამაკაცი არის ძალიან თბილი. ყიდულობს, საჩუქრებს ქალს, პატივს სცემს.
ზოგი ამას ზედმეტობად თვლის და არ კადრულობს. თითქოს არ ეკადრებათ, რომ ქალს პატივი სცენ და რაღაცა ისეთი. ამ მამაკაცისთვის, აი ამ პიროვნებისთვის, თქვენ ხართ საკმაოდ ძლიერი ქალბატონი, შემდგარი ქალბატონი, გონიერი, მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანია მისთვის გონიერება? მოდით შევეკითხოთ, რა უფრო რა არის მნიშვნელოვანი ამ კაცისთვის თქვენში, თქვენს პიროვნებაში? რა არის მნიშვნელოვანი ამ კაცისთვის თქვენს პიროვნებაში? აბა შევხედოთ. რა არის მნიშვნელოვანი? ამ პიროვნებისთვის რა არის მნიშვნელოვანი? გეტყვით, კომფორტულად გრძნობს თქვენთან თავს. აი რაღაცნაირად იცით, თქვენ ხართ ძალიან კეთილი, ალალი. ძალიან გულწრფელად გიყვართ. ამას გრძნობს ეს პიროვნება. თქვენ გულწრფელობას ძალიან აფასებს. მოსწონს ეს ურთიერთობა. მაგრამ აი იცით რა არის? ამ ურთიერთობაში თქვენ უფრო დაზარალებული ხართ თქვენ. იმიტომ რომ თქვენთვის ცოტა მძიმე ხასიათია ეს. ამ მამაკაცის ხასიათი თქვენთვის უფრო რაღაცა მძიმეა, იცით? ტვირთად გაწევთ, ტვირთია ეს მასთან ურთიერთობა. რაღაცა ბევრი ანგარიშის გაწევა გიწევთ ამ პიროვნებისთვის. მისი ხასიათები თქვენთვის მძიმეა, ცოტა მიუღებელიც. თქვენ ხართ უფრო ლაითი, რაღაცა მსუბუქი ხასიათის ხართ, ხო გესმით? მსუბუქი, ნუ ახლა კარგი გაგებით. კეთილი, რაღაცნაირი გულღია, აი რაც ხართ ეს ხართ, ამას ამჟღავნებთ კიდევაც. მაგრამ ეს ადამიანი, ხო, ეს ადამიანი რაც არის, იმას არ ამჟღავნებს. აი ასე ვთქვათ, მოდით, რაც არის, აი რა სიმძიმეც არის, ხო, მის სულში, მის ხასიათში, იმას არ ამჟღავნებს. არის მძიმე მამაკაცი, მძიმე. თუმცა არ არის მატყუარა. არ არის მატყუარა, მაგრამ აი მძიმე ხასიათების არის რაღაცა პრინციპული, რაღაცა თავისი სიტყვის გატანა რო უყვარს, რაღაცა პატივმოყვარე. ხანდახან შეიძლება მოგეჩვენოთ კიდევაც, რომ აი რაღაცა შეუცნობელი პიროვნებაა, შეუცნობელი. აი როგორც მწერვალებს რომ სჭირდება დაპყრობა და ბოლომდე შეიძლება ვერც დაიპყრონ, იმიტომ რომ ზევით რაღაცა ყინულებია და რაღაცა ძალიან მაღალია, ხო? აი ესეთი ძნელად დასაპყრობი პიროვნებაა რა, მისი ხასიათი, ძნელად გასაცნობი ბოლომდე. სწორედ აი ეს მისი ხასიათი ქმნის აი ამ ტოქსიურ ურთიერთობას. მოდით ახლა შევეკითხოთ, გაგრძელდება ეს ურთიერთობა? რამდენად არის პერსპექტივა, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს? რამდენად არის პერსპექტივა? და მოდით ახლა შევეკითხოთ ეს ლენორმანს. მე ძალიან მიყვარს ლენორმანი. ზოგი ფიქრობს, რომ ლენორმანი არის მარტო ცხოველების ნახატები და ფრინველების, არა გენოცვალი, რატო გონიათ ასე. ეს ცხოველები და ფრინველები თავის მნიშვნელობას ატარებენ და ინფორმაცია აქვთ ამათ და ყვავილები კიდე. ხო, ნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ურთიერთობას, აი ამ ტოქსიურ ურთიერთობას ეხლა და მომავალში. აი ხო ჩანს ასეთნაირად, რომ რაღაცა უნდა, რაღაც გადახედვა საჭიროებს ეს ურთიერთობა, აი ეს ნეგატივისგან უნდა განთავისუფლდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში აბა რა იქნება? წინააღმდეგ შემთხვევაში ემუქრება აი ამ გრძნობას, სიყვარულს, რაც ქვია, სიყვარული, რასაც ქვია, ხო? აი ამ ურთიერთობაში რაც არის ეს გრძნობა. ვნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების. გზა, გამოსავალი არსებობს. არის მშვენიერი გამოსავალი და არის პერსპექტივაც, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს. და რა არის საჭირო, რას გირჩევთ და რა, თქვენ პირადად რას გირჩევთ? აქ ამოვიდა ფორტუნა.
სამყაროს თანადგომა, ბედის ბორბალი. გასაღებით ჩანს, თითქოს რაღაც უნდა მიუყენოთ გასაღებით, რომ ახლა გაიადვილოთ მასთან ურთიერთობა. რამდენად გიღირთ ამ პიროვნებასთან ურთიერთობის გაგრძელება? ადამიანთა საუბარი ჩანს თქვენს ურთიერთობაზე. ადამიანების საუბარი უფრო რაღაც ჭორაობის დონეზე. რამდენად გიღირთ ამ პიროვნებასთან ურთიერთობა? ნახეთ, შეხედეთ. თქვენ თვითონ ვერ გარკვეულხართ ეს ბედნიერება თუ რა არის. ბედნიერად იცით რა, თვითონ ეს პიროვნება გიყვართ. მოგწონთ მასთან ურთიერთობა. მაგრამ თვითონ პიროვნება ჩანს რაღაც მკაცრი. კაცრი, რაღაცა შეუვალი, რაღაცნაირი და ის სალიკვდესავით არის, იცით რა, აი უტეხი რაღაცა ესეთი. თუმცა შეუძლია გრძნობების გამოხატვაც, რა თქმა უნდა, და შეუძლია ძლიერი სიყვარულით შეუძლია ამ პიროვნებას. Ну, თავისებური რაღაცა მძიმე ხასიათების პიროვნება, ნიჭიერი, სხვათა შორის, ნიჭიერი, სერიოზული და ჭკვიანი. ნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ნახეთ. პიროვნება, რომელიც არის კაროლის მონეტები. მოიაზრება, ჩემთვის მაგალითად ეს პიროვნება არის ძალიან კარგი მეუღლე, ძალიან კარგი мама, ძალიან კარგი ხო, აი ძალიან კარგი მეოჯახე პიროვნება. ფინანსურად ძლიერი. გვერდში მდგომი. შესანიშნავი პიროვნება, აი ოჯახში იქნება ძალიან კარგი. იცით რა არის, შეიძლება ოჯახში იმდენად კარგი იქნება, რომ აი საერთოდ შეიძლება გადასხვაფერდეს კიდევაც, ვიდრე ეხლა არის მისი ხასიათი და ეხლა ჩანს. ეხლანდელი მისი ხასიათი და ოჯახში ამ კაცის ხასიათი არის სხვადასხვა იქნება, საერთოდ სხვადასხვა. მოდით ნახოთ, აბა რამდენად გირჩევთ თქვენ პარო ამ პიროვნებასთან ურთიერთობის გაგრძელებას. თქვენ რატომ იყურებით გზის მისგან გასვლაზე? მისგან გასვლა გინდათ? ამ პიროვნებისგან გასვლა გინდათ? თქვენ აი ახლა ესე ხართ, ესე ფიქრობთ, ესე ხართ განწყობილი. ახლა თქვენი ურთიერთობა არის კონფლიქტური. დაშორებულები ხართ. და თქვენთვის ეს ურთიერთობა დღეს აღიქმება როგორც წარსული. თქვენ საუბრობთ როგორც წარსულზე, ისე. ნახოთ აბა რამდენად აქვს მომავალი ამ ურთიერთობას. კარმული ურთიერთობა ჩანს, მე წარმოიდგინეთ. კარმული ურთიერთობა. მე მგონი აქ ჩანს ისე, რომ თქვენ ვერ გაუძლებთ მის ხასიათებს. თქვენი რა არის, იცით, ემოციური ხასიათი, სუსტი ენერგეტიკა ჩანს, იგრძნობა სუსტი ენერგეტიკა. მოდით ნახოთ თქვენი ენერგეტიკა როგორია. თქვენი ენერგეტიკა, აი ნახეთ, ცხრიანი სწავლი, ემოციები. ემოციები, ცრემლები, ტირილი. რაღაცა ესეთი გადახვევები გაქვთ, დეპრესიული, სტრესული რაღაცნაირი. უკმაყოფილება თქვენი ბედით. აი აქ არის ძალიან ესეთი შეუსაბამობა მართლა. ორი განსხვავებული ტიპის ადამიანთა შორის შეუსაბამობა, ხასიათების შეუსაბამობა. თვითონ ცალკე აღებული ეს პიროვნება. აი ამ ტიპს, აი ამ მამაკაცს რომ შეხვდეს მაგალითად თავისი შესაფერისი ქალი, ის ქალბატონი იქნება ბედნიერი ამ კაცთან. ბედნიერი, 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 მაგრამ თქვენ ვერ ქაჩავთ, ვერა, ვერ უბავთ მხარს, იცით, აი ამ ტიპაშს. თქვენ თუ შეძლებთ და მოარგებთ გასაღებს, სად იყო ეს გასაღები? აი თქვენ თუ შეძლებთ და მოარგებთ გასაღებს, მაშინ თქვენ ჩათვალეთ, რომ მოიგებთ. მოიგებთ ამ პიროვნებასთან. თუ აუღებთ ალღოს მაგისი თქმა მინდა, მის ხასიათს. თუ იქნებით მეტი დამწყობი, მეტი მოსიყვარულე. თუ მეტად გამოხატავთ თქვენს გრძნობებს და არ იქნებით ჩაგეტილი, იმიტომ რომ თქვენ ძალიან გიყვართ ის. დაანახეთ თქვენი სითბო. გაათფეთ მისი სული და დამიჯერეთ, მიიღებთ შედეგს.
ნახოთ, აბა შევხედოთ შედეგი. ამ ჩვენი საუბრის მერე შედეგი, რა შედეგი დადგება? ამ ურთიერთობასთან მიმართებაში შედეგი. ძალიან კარგად აცნობიერებთ ყველაფერს აბსოლუტურად. მინდა გაჩვენოთ ეს ორი არგანი, რაც უკავშირდება თქვენს ერთად ყოფნას. ვინ არის ეს ქალბატონი, ვინც როგორც მესამე პირი ისე ჩანს? შეიძლება მის ცხოვრებაშია სხვა ქალბატონი, ან შეიძლება თქვენს მხარეს არის ვიღაც, ვინც წამლავთ ამ პიროვნების მიმართ. ყოველ შემთხვევაში, აი ეს მესამე პიროვნება არის მტერი, აი ამ თქვენი ურთიერთობის მტერი. ყველანაირად ცდილობს აი ეს მესამე პიროვნება, რომ თქვენ შორის აი ეს ერთობა დაირღვეს, რომ თქვენ დაშორდეთ ერთმანეთს. ამაზე უნდა დაფიქრდეთ, ღირს ამაზე დაფიქრება. თუ თქვენ გიღირთ ეს ურთიერთობა და ამ პიროვნებას, ან ურთიერთობა, მაშინ უნდა დაფიქრდეთ, ვინ შეიძლება იყოს აი ეს მესამე პიროვნება, რომელიც როგორც მახჩობელა ძალიან ისე ჭკვიანურად, დიპლომატიურად მუშაობს, ძალიან წინდახედულად. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი და ვისაუბრეთ ტოქსიურ ურთიერთობაზე. ღმერთმა ჯანმრთელად გამყოფოთ და ბედნიერად გამყოფოთ. შესაძლებელია, მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია, აი ხო რაც ვისაუბრე, ხო, ამ ურთიერთობის შემოკრიალება შესაძლებელია, და აი ტოქსიურობა რომ გახდეს ძალიან ცივი, ჰარმონიული და კეთილგანწყობილი, შესაძლებელია ნამდვილად. მაინახეთ რა არკანი დაჯდა ქვემოთ თქვენ ერთად. რაღაცაზე თვალები დახუჭეთ, რაღაცაზე ყური მოიყრუეთ, რაღაცა გაატარეთ, ხო, და აი ასეთი მიდგომით ურთიერთობა უფრო დაბალანსდება. ნუ აყვებით მის ხასიათს, გაატარეთ რაღაც ინფორმაცია ერთი ყურიდან მეორე ყურში, მისი ნათქვამი, ხო შეიძლება, თქვენ თუ ნამდვილად გეღეთ ამ პიროვნების შენარჩუნება. აი ამ ყველაფერზე დაფიქრდით და ისევ თქვენ თავში ეძებეთ აი ეს გასაღები, ეს გამოსავალი, რომ რაღაცნაირად მისაღები გახადოთ ეს ურთიერთობა თქვენთვის. წინააღმდეგ შემთხვევაში მართლაც ტოქსიურ ურთიერთობაში აღმოჩნდებით და მაშინ ამ შემთხვევაში მართლა მოგიწევთ მისი ცხოვრებიდან გასვლა. ამიტომ თქვენი გასაკეთებელია ეს, თქვენი, ისევ თქვენი. კარგით, შემოკარგებო, დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ და აწკაპეთ მოწონებაზე. ეს მოწონება ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის, როგორც ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამცემის, გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, ტაროსა და თქვენ შორის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ, 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ დასვავთ შეკითხვებს ტაროსთან და მიიღებთ პასუხებს. აი ამ პასუხებით, ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, როდის, როგორ, რანაირად მოიქცეთ, რა სიტუაციაში. სიტუაციაში გასვლა თუ დარჩენა, სამსახურის გამოცვლა, ევროპის ქვეყნებში წასვლა თუ არ წასვლა, აი ამ ყველაფერზე პასუხებს მიიღებთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ღვთისმფარველობა და ბედნიერი დღეები ყოფი ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.